მოემზადოთ რეგისტრაციისთვის, გამართება ახლა რეგისტრაცია. დავიკავოთ ადგილები, მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. ხო, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაციაზე. რეგისტრაცია გაიაპოვნა 79-მა წელმა, ბორუმი არის, ხომ გახსნილია. კოლეგებო, სანამ დღისთვის დავამტკიცებთ, მინდა მოგიძლოთ ამაღლების დღესასწაული ყველას თქვენ, თქვენ ოჯახებს, თლიანად ჩვენს სამშობლოს უსურვოთ, რომ გქონდეს მშვიდობა, კეთილდღეობა და ამ დღის აღნიშვნის განსაკუთრებული განწყობა. ვთხოვთ ახლა ხელისაწერი დავამტკიცოთ დღის წესრიგი. მადლობა. ჩვენ რამდენიმე წუთში გვექნება უკვე კენჭის ხამი და მარდატოვოთ დარბაზი. გვექნება კენჭის ხამ დაშქარებულის მეორე მოსმენით, შემდეგ შესვენება გვექნება და ორის ნახევარზე გვექნება კენჭის ხა. ამიტომ გთხოვთ ყურადღებით იყოთ, რომ ორის ნახევარზე, ანუ ეხლა გვექნება კენჭის ხა და ორის ნახევარზე გვექნება კენჭის ხა და ამის შემდეგ უკვე დავიწყებთ განათლების მინისტრის საათს. გადავდივართ დღის წესრიგის საკითხებზე. პირველი არის ტურიზმის შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით, მოხსენებელი ბატონი ირაკლი კიცხალია. მოგესალმებით, ბატონო თავმჯდომარე, ძვირფასო კოლეგებო. მეორე მოსმენით წარმოგიდგენ კანონის პროექტ ტურიზმის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. კანონის პროექტის პირველი მუხლის პირველი და მეორე პუნქტებში განხორციელდა მხოლოდ რედაქციული ხასიათის ცვლილებები. კანონის პროექტის მეორე მუხლში ცვლილება არ განხორციელებულა. მადლობთ. კითხვები პირველ მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორე პუნქტთან არ არის, მეორე მუხლთან არ არის. თანამოსწრებას არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს. დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ განვითარება მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი დავით სონგულაშვილი. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ მეორე მოსმენით ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. კი ბატონო, კითხვები პირველ მოხსნის პირველ პუნქტთან არ არის, განხორციელდა რედაქციული ხასიათი. მეორე მოხსნას არ არის, თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს. დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა. მადლობთ, საკითხი განხორციელდა. შემდეგი მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი გიორგი ჩაკვეტაძე. აა კივი მიქანას კი ბატონო. მოგესალმებით კოლეგებო, წარმოგიდგენთ მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ კანონში ცვლილებებს მეორე მოსმენით.
პირველი მოსმენის შემდეგ ერთადერთი ცვლილება ეხება გარდამავალ დებულებებს, ეს არის მე-16 მუხლის მე-6 პუნქტი, სადაც ჩაწერილია, რომ 2009 წლის 1 მაისიდან წყდება საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში წევრ კორესპონდენტების არჩევა და შესაბამისად ეს მუხლი ამოსაღებია გამომდინარე იქიდან, რომ პირიქით ჩვენ სამართლიანობის პრინციპიდან და საჭიროებიდან და აუცილებლობიდან გამომდინარე ვაბრუნებთ ამ წევრ კორესპონდენტების არსებობას, რომელიც სრულიად უსამართლოდ და მიზან მიმართულად წინა ხელისუფლების მიერ იქნა გაუქმებული. ეს არის ერთადერთი მადლობა. ცვლილება. პირველი მუხლის პირველ პუნქტთან კითხები არ არის, მეორე პუნქტთან არ არის, მესამე პუნქტთან არ არის, მეოთხე პუნქტთან არ არის, მეორე მუხლთან არ არის. თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს, დასმენ სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობს, საკითხი განხორციელდა. და ბოლო საკითხი და შემდეგ კენჭის ხრა. აკი ბატონ ხალხზე მარიამ საქარი. აი, შემდეგი საკითხი არის სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმეების კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ. მეორე მოსმენელი, მოხსენებელი ბატონი ბექა დავითულიანი. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ პროექტს. პირველი მოსმენის შემდეგ პროექტს დაემატა ერთადერთი ტერმინი რეაბილიტაცია და აქედან გამომდინარე შეიცვალა პუნქტებში რედაქციულად ტექსტი. მადლობა. კითხვები პირველი მუხლის პირველ პუნქტთან არ არის, მეორე პუნქტთან არ არის, მეორე მუხლთან არ არის. კომიტეტს თანამოხსენებას არ სურს, კომიტეტს არ სურს გამოსვლა, ოპოზიციას არ სურს, უმრავლესობას არ სურს, დასმენ სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობს, საკითხი განხორციელდა. შემდეგი საქართველოს თავრობასა და ომანის თავრობას შორის სახელმწიფო მიმოსვლის შესახებ შეთანხმების რატიფიცირება მოხსენებელი ეკონომიკისა და განვითარების მინისტრის მოადგილე ქალბატონი მარიამ ქვიშვილი. ხოთ, ქალბატონი მარიამ. მოგესალმებით ძვირფასო დეპუტატებო, გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს. საქართველოს თავრობასა და ომანის სასულთნოს თავრობას შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება გაფორმდა 2023 წლის 4 დეკემბერს. საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება ეფუძნება ლიბერალურ პრინციპებს და არ ითვალისწინებს შეზღუდვებს დანიშნულ ავიაკომპანიებს შორის. ამასთან დანიშნულ ავიასაწარმოებს უფლება აქვთ თავად განსაზღვრონ ფრენის ტევადობა და სიხშირეები საკუთარი შეხედულებისამებრ. საჰაერო მიმოსვლის განხორციელება შესაძლებელია ქვეყნების ტერიტორიაზე არსებულ ნებისმიერ პუნქტებს შორის, საიდანაც ხორციელდება საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლა. აღნიშნული შეთანხმება ავიაკომპანიებისთვის მიმზიდველს გახდის საქართველოსა და ომანს შორის პირდაპირი რეგულარული ფრენების განხორციელება და რა თქმა უნდა ხელშეუწყობს ფრენების არეალის გაფართოვებას, ისევე როგორც ტურისტსა და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას. დიდი მადლობა. მადლობთ. კითხვები არ არის, სამოხსენებას არ სურს გამოსვლა, კომიტეტს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? მადლობა, გეხსენებთ ხარდაჭერისთვის. საკითხი განხორციელდა და ბოლო საკითხი ასევე თქვენი გამოსატანი კანონის პროექტის საჰაერო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით გისმენთ და კოლეგებო ამის შემდეგ კენჭის ხრას. წარმოგიდგენთ საჰაერო კოდექსში შესატან ცვლილებებს. წარმოგენილი პროექტი ითვალისწინებს საჰაერო ხომალდის ეკიპაჟების წევრების შემოწმებას ალკოჰოლურ ნივთიერებებს და უშუალოდ ფრენის უსაფრთხოების ინსპექტორის მიერ, რაც ამ ეტაპამდე ხორციელდება მხოლოდ ავიაკომპანიების მიერ. კანონში ასევე შედის რიგი რედაქტიული და ტექნიკური ცვლილებები. კერძოდ, რედაქტიულად იცვლება ზემსუბუქი საჰაერო ხომალდის ტერმინის განმარტება, რომელიც საფუძველზე სააგენტო გარდა წონის კრიტერიუმისა დამატებით განსაზღვროს ტექნიკურ მახასიათებლებს ზემსუბუქი საჰაერო ხომალდებისთვის. ცვლილება ასევე ეხება საჰაერო ხომალდის რეგისტრაციიდან მოხსნის საფუძვლებს, კერძოდ მოქმედი რედაქციით საჰაერო ხომალდის გასხვისება უცხო ქვეყნის ფიზიკურ ან იურიდიულ პირზე არის რეგისტრაციიდან მოხსნის საფუძველი, რაც პრაქტიკაში არ მუშაობს ამგვარი ფორმით, ვინაიდან უცხო ქვეყნის პირზე საჰაერო ხომალდის გასხვისება აპრიორი არ არის შესაძლებელი იყოს მისი დერეგისტრაციის საფუძველი. თუ აღნიშნული ხომალდი სარგებლობის უფლებით რჩება ძველ მესაკუთრის ექსპლუატაციის ქვეშ. ახალი რედაქციით საჰაერო ხომალდის დერეგისტრაცია განხორციელდება მესაკუთრის მოთხოვნით. წარმოდგენილი პროექტით ასევე გათვალისწინებულია რიგი მუხლების ამოღება, რომლებიც ვეღარ პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, მათ შორის როგორიც არის ის, რომ მიზანშეწონილი ამოღებულ იქნას 29 პრიმა მუხლი, რომელიც ეხება საავიაციო პერსონალის სპეციალური და ფორმების დასაცმის და ამ დასაცმის ნიმუშების ნუსხის დამტკიცება სააგენტოს მიერ. რაც მოძველებული ჩანაწერია, რადგან პრაქტიკაში სპეციალური ფორმები მზადდება უშუალოდ ავიაკომპანიებისა და საწარმოების მიერ და არ თანხდება
ხმებას ააგენტოსთან. ასევე ამოღება საქმედებარება მეძველებული შინაარსის მქონე სხვა ნორმები, რომლებიც ითვალისწინებს საჰაერო გადაყვანა გადაზიდვას და ფრენის ნორმის ნიხრის დადგენას და ჩარტერის ხელშეკრულებაში მხარეთა მიერ პირობების განსაზღვრას. ვინაიდან სახელშეკრულებო ურთიერთობები წესრიგდება მხარეთა შორის დადებული ხელშეკრულებით და საქართველოს სამოქალაქო კოდექსით, ამგვარად ამ ნორმების შინაარსი არ შეესაბამება არსებულ კანონმდებლობას და მათი არსებობა საჰაერო კოდექსში საფუძველს მოკლებულია. ასევე ამოღება საქმედებარება 65 მუხლი, რომელიც ეხება სპეციალურ საჰაერო გადაყვანა-გადაზიდვას, რაც საერთაშორისო სტანდარტებით და მოქმედი კანონმდებლობით აღარ რეგულირდება. კითხვების არსებობის შემთხვევაში მზადვარ გიპასუხოთ. დიდი მადლობა. ბალოთ, კითხვები არ არის, თანამხსენებს არსურს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას არსურს, დასკვნის სიტყვა თუ გსურთ. მადლობას, მოგახსენებთ ხარდაჭერისთვის. მადლობ, საკითხი განხილულია. მადლობა. მეგობრებო, ხოლმე ყველა შემოხვიდეთ დარბაზში, ხო გვექნება რეგისტრაცია და კენჭისხევი, მათ შორის არის მაღალი კორმის საჭიროების ერთი კენჭისხევი. მოემზადოთ რეგისტრაციისთვის ყურადღება, გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება, მიმდინარეობს რეგისტრაცია. კოლეგებო, რეგისტრაცია მიმდინარეობს. რეგისტრაცია მიმდინარეობს, კოლეგებო. რეგისტრაცია გაიარა პარლამენტის 97-მა წევრმა, კვორუმი არის, ვიწყებთ კენჭისხევს, ყურადღება. კენჭი ეხება ტურიზმის შესახებ კანონში ცვლილებას, მეორე მოსმენი, ხოლმე ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამოცდა თექვსმეტი მომხრე ორი წინააღმდეგი პროექტ მეორე მოსმენით მიღებულა. დადგენილების პროექტი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 23 წლის საქმიანობის შესახებ.
ამას მოყვით კენჭს, გუშინ მოვისმინეთ, ხო ჩართოთ კენჭისკის რეჟიმი. სამოცდაცხრამეტი მოხდენული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. შემდეგ ენერგეტიკისა წყალმარაგების შესავალ კანონსრულების შეთანხმებაზე მეორე მოსმენით ხოლ ჩართოთ კენჭისკის რეჟიმი. სამოცდაცხრამეტი მოხდენული წინააღმდეგი პროექტ მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი მეცენათა ეროვნული აკადემიის შესახებ კანონსრულება მეორე მოსმენით ხოლ ჩართოთ კენჭისკის რეჟიმი. სამოცდათოთხმეტი მოხდენული წინააღმდეგი პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია. კოლეგებო, ჩვენ მაღალი კვორუმის საჭიროებისაც გვექნება და 76 ხმები საჭირო არის და გთხოვთ, რომ ყურადღებით იყოთ და კენჭისხაში მიიღოთ მონაწილეობა. სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული სამშრომლო ჩვენს იყო. საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით თავ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათოთხმეტი მოხდენული წინააღმდეგი პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგ შეიძლება 76 ხმა, არ ვიცი უმრავლესობა მითხავს, თუ დარბაზში არ არის 76 ადამიანი, შემიძლია არ ჩავატარო კენჭის ხმა. ან შემიძლია ჩავატარო. კარგი, კენჭი ეღრება დადგენილების პროექტს, მთავრობის საქართველოს მთავრობასა და ომანის სასულთნოს მთავრობის შორის საჰაერო სიმსუნის შესახებ შეთანხმების რატიფიცირების თაობაზე გთხოვთ ჩართოთ კენჭის ხმის რეჟიმი. სამოცდა თვრამეტი მოხდენული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ბოლო საკითხი სახაერო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით ხოლ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდა თხუთმეტი მოხრე ნული წინააღმდეგი პროექტ პირველი მოსმენით მიღებულია. კოლეგებო, ესე იგი, ხა შესვენება გვექნება ორის ნახევარზე ზუსტად გვექნება კენჭისხრა, მათ შორის ხო მოგეთ გვექნება კენჭისხრა 76 ადამიანი თხოვთ რომ იყოთ დარბაზში, ორის ნახევარზე გვექნება კენჭისხრა, ორის 25 წუთზე იქნება ბიუროს სხდომა და კენჭისხრის შემდეგ იქნება მინისტრის საათი. ამიტომ გთხოვთ ორის ნახევარზე ზუსტად ვიყოთ ყველა დარბაზში. შესვენება ორის ნახევარზე.